რას ამბობს ჩვენი პატრიარქი სამეგრელოზე? რადგან მეგრელი ვარ, განსაკუთრებით გამიხარდა ამ სიტყვების მოსმენა. სამეგრელოდან უნდა დაიწყოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. სამეგრელოს სიყვარული ყოველთვის ჩემთან იქნება. მე 23 წელია მსახურობდი სენაკის და ჩხოროწყუს ეპარქიაში. მე მინდა ჩემი დიდი სიყვარული გამოვხატო სამეგრელოსადმი. წარმოშობით ანაკლიიდან ვარ, თუმცა იქ არასდროს არ მიცხოვრია. სამაგიეროდ მგალობელ გუნდთან ერთად ვისვენებდი ანაკლიაში, სადაც მეგრული სიმღერები შევისწავლეთ. ვამაყობ, რომ ჩემი მასწავლებელი იყო ქართული ქრისტიანული სამყაროსთვის უსაყვარლესი და ცნობილი პიროვნება ლია სალაყაია. მან კიდევ უფრო მეტად შემაყვარა ეს ულამაზესი მხარე და მეგრული კულტურა. გააზიარე ეს ვიდეო, რომ ყველა მეგრელმა ან წარმოშობით დასავლეთიდან მყოფმა ქართველმა ნახოს.